მოგესალმებით, ამ ვიდეოს შემდეგ აღარასოდეს აღარ შეგაწუხებთ შეკითხვა თუ რა განსხვავებაა there is, there are, this, that, these და those შორის და ასევე აღარასოდეს აღარ შეგაწუხებთ შეკითხვა თუ როგორ უნდა გამოიყენოთ ეს სიტყვები წინააღმდეგებში. შეგახსენებთ, რომ დღეს მარტის ბოლო ვიდეოა, აპრილიდან ახალი ფორმატი გვაქვს, აპრილიდან უკვე კვირაში ერთხელ დაიდება ვიდეოები, ორშაბათობით მხოლოდ და ვეცდები რომ დავაბალანსო ლექსიკა და გრამატიკა შესაბამისად ორ შაბათს დაიდება გრამატიკა და შემდეგ ორ შაბათს უკვე დაიდება ლექსიკა და ასე გავაკეთებ მონაცვლეობით. ახლა კი ბევრს აღარ გავაგრძელებ, მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხით, თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ და დავიწყოთ. დღევანდელ ვიდეოს ვიწყებ არტიკლის გამეორებით. ჩვენ არტიკლი უკვე ვისწავლეთ წინა გაკვეთილებში. თუ კარგად არ გაქვთ ეს გააზრებული, მე ჩავლინკავ ვიდეოს აუცილებლად დახწერაში და აუცილებლად დაიწყეთ არტიკლის მოსმენით, თუ ეს კარგად არ გაქვთ ჯერ გარკვეული. მე კი შეგახსენებთ, რომ ინგლისურში არის 3 არტიკლი, აქედან 2 არის განუსაზღვრელი და 1 არის განსაზღვრული. განუსაზღვრელი არტიკლებია an არტიკლები, ხოლო განსაზღვრული არის the. განუსაზღვრელი არტიკლი გამოიყენება ნივთებთან, როდესაც პირველად ვახსენებთ მათ და განსხვავება s და n შორის მხოლოდ არის რით იწყება სიტყვა. მაგალითად, თუ სიტყვა იწყება ხმოვნით, ექნება n არტიკლი, ხოლო თუ თანხმოვნით იწყება მაშინ ექნება e არტიკლი. მაგალითად ვიტყოდი an umbrella, იმიტომ რომ u-ით იწყება სიტყვა და ვიტყოდი a kitchen, an a table, იმიტომ რომ თანხმოვნით იწყება სიტყვა. შეგახსენებთ, რომ განუსაზღვრელ არტიკლს გამოვიყენებთ საგნებთან, რომელსაც ზოგადად ვგულისხმობ, არა კონკრეტულ ნივთს, არამედ ზოგადად. მაგალითად ვიტყოდი მე მაქვს წიგნი, I have a book. ნებისმიერ წიგნი აქედან მე შემიძლია ვთქვა a book, მაგრამ ჩემ მეგობარს სჭირდება მაგალითად აი მითოლოგიებზე წიგნი. და ვეუბნები რომ I have the book და ვგულისხმობ აი ამ წიგნს, ამ კონკრეტულ წიგნს. ესე იგი, ვიტყოდი a table, an egg, შემიძლია ასევე ვთქვა the book. ახლა გადავიდეთ there is და there are-ზე. რა შემთხვევაში ვიყენებ ან ერთს ან მეორეს. რა თქმა უნდა, მახსოვს არტიკლების გამოყენების წესები. აი მაგალითად, თუ მინდა ვთქვა there is a book on the shelf, გამოვიყენებდი there is. რამდენადაც ერთ წიგნზე მაქვს ლაპარაკი, ჭირდება there is. ესე იგი, there is, there are კონსტრუქციები გამოიყენება, როდესაც მინდა ვთქვა ნივთი რომ სადღაც არის, ანუ პასუხი კითხვაზე ეცემა სად. გავიმეორებ კიდევ ერთხელ, there is a book on the shelf. წიგნი არის თაროზე. იგივე სიტუაცია მექნებოდა n-თან, მაგალითად an oven არის ღუმელი და ვიტყოდი there is an oven in the kitchen. ღუმელი არის სამზარეულოში. ახლა რა შემთხვევაში გამოვიყენებ there are-ს. მე ვფიქრობ, არ არის რთული იმის გამოცნობა, რომ there გამოიყენება ხოლმე, როდესაც მრავლობით რიცხვში არის საგანი. მაგალითად, თუ მინდა ვთქვა, რომ წიგნები არის თაროზე, ვიტყოდი there are books on the shelf. აქვე მიმახსოვრებ, რომ როდესაც მრავლობითი რიცხვი მაქვს, უკვე e არტიკლი აღარ იქნება. პირდაპირ ვიტყვი there are books on the shelf. ან there are ovens in the kitchen. როგორც უკვე ვთქვი, there is და there are კონსტრუქციები გვჭირდება მაშინ, როდესაც წინააღმდეგობაში პასუხი ეცემა შეკითხვას სად, ანუ სად არის ნივთი. შესაბამისად, there is და there are-თან ძალიან ხშირად გამოიყენება ხოლმე ადგილის წინდებულები. მე ადგილის წინდებულებზე უკვე გაკეთებული მაქვს გაკვეთილი და შეგიძლიათ ამ ვიდეოსაც ჩავლინკავ აუცილებლად და შეგიძლიათ რომ კიდევ ერთხელ გადაამოწმოთ და კიდევ ერთხელ მოусმინოთ ვიდეოს წინდებულებზე. ეხლა უცებ ვისწავლოთ ადგილის წინდებულები და ავაგოთ რამდენიმე წინადადება there is და there are-ით. In, she, on, ze, at, თან, on the table, მაგიდაზე, in the room, ოთახში, at the door, კართან, behind, უკან, in front of, წინ. მაგალითად, behind the table, მაგიდის უკან, ან in front of the chair, სკამის წინ. Next to, გვერდით და near, ახლოს. როგორც ხედავთ, next to არის უშუალო მეზობლობაში.
და near არის ახლოს. ახლოს არ ნიშნავს მაინც და მაინც უშუალოდ მის გვერდით. ნიშნავს უბრალოდ ახლოს, ანუ მანძილი რომ არ არის დიდი. მაგალითად ვიტყოდი next to the house, სახლის გვერდით, ან near the park, პარკთან ახლოს. Opposite, მოწინააღმდეგე მხარეს, ანუ ვიტყოდი opposite the shop, მაღაზიის მოწინააღმდეგე მხარეს, ან opposite the sofa, დივნის მოწინააღმდეგე მხარეს, ანუ დივნის საპირისპიროდ. Outside, გარეთ, outside the shop, მაღაზიის გარეთ. Outside the house, სახლის გარეთ. Above, ზემოთ, above the table, მაგიდის ზემოთ, ან above the fridge, მაცივრის ზემოთ. Between, შორის. Between-ს მოყვება ხოლმე მრავლობითი რიცხვი, იმიტომ რომ between ნიშნავს შორის, ანუ უნდა ვთქვა ორ ნივთს შორის, შესაბამისად ერთზე მეტი რახან არის მრავლობითი მჭირდება, ანუ ვიტყოდი between the books, წიგნებს შორის, between the chairs, სკამებს შორის, between the tables, მაგიდებს შორის და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ გადავხედოთ ჩვენს ადგილის წინდებულებს და ახლა უკვე ავაგოთ წინადადებები there is და there are-ით ამ წინდებულების გამოყენებით. There is a book on the table. წიგნი არის მაგიდაზე. There are cars outside the park. There are cars outside the park. პარკის გარეთ არის მანქანები. ქართულად არიან მანქანების არ ვამბობ. ინგლისურში ერთზე მეტი თუ არის საგანი, უკვე მჭირდება რომ მრავლობითი ვთქვა აუცილებლად. There is a chair between the tables. სკამი არის მაგიდებს შორის. There is a bus stop in front of the shop. There is a bus stop in front of the shop. ავტობუსების გაჩერება არის მაღაზიის წინ. რა თქმა უნდა there is, there are-ით და ადგილის წინდებულებით ამოუწურავი რაოდენობის წინადადებების შედგენა არის შესაძლებელი და მე ვფიქრობ, რომ ამაზე უკვე შეგიძლიათ თვითონ იმეცადინოთ. რა თქმა უნდა, გაითვალისწინეთ ის, რომ თუ ერთ საგანზე ამბობთ, თუ სად არის წინადადებას იწყებთ there is ამ კონსტრუქციით, ხოლო თუ ლაპარაკობთ რამდენიმე საგანზე, მაშინ უკვე წინადადებას იწყებთ კონსტრუქციით there are. შემდეგ მოყვება ნივთი ან ნივთები there is და there are-ს და ბოლოს ვამბობ სად და აქ უკვე გვჭირდება ადგილის წინდებულების გამოყენება. დღევანდელ ვიდეოში ვეცადე რომ ძალიან მარტივი წინადადებები შემედგინა და მარტივი სიტყვები ამეგო, იმიტომ რომ აქ მთავარია ავაგოთ წინადადებები სწორად. ინგლისურში ძალიან ბუნებრივია უსულო საგნების მდებარეობა ვთქვათ there is, there are კონსტრუქციებით. რა თქმა უნდა, ადამიანებზე არ ვიტყვით ამას. მაგალითად ვიტყოდი my sister is in the street and my brother is at the door და ასე შემდეგ. უსულო საგნებთან გამოვიყენებ there is, there are-ს. და ძალიან გავრცელებული შეკითხვა. შემიძლია თუ არა სწორი წინადადება ავაგო there is და there are არის გამოყენების გარეშე. და პასუხია კი, შემიძლია გრამატიკულად სწორი წინადადება ავაგო, მაგრამ გაცილებით უფრო ბუნებრივად და ინგლისურად უფრო გამართლებულად ჟღერს წინადადების დაწყება there is, there are-ით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ წინადადებაში პასუხი არის თუ სად არის უსულო საგანი.